დღეს გახლავ ჩვენი შიმშილობის 21-ე დღე. რისთვისაც აქ ვართ, ეს გახლავთ უსამართლობა. მე და ჩემი მეგობრები უსინათლოთა კავშირმა გაგვათავისუფლა თანამდებობებიდან. მე გამათავისუფლა როგორც ხელმძღვანელი აბსურდული ბრალდებებით, ხოლო ჩემმა თანამშრომლებმა გააპროტესტეს ჩემი უსამართლოდ გათავისუფლება. ამის გამო 11 ადამიანს დაატოვებინე სამსახური. გამგეობამ შეასრულა, ხორცი შეასხა, რევაზ მაისურაძის სურვილს მოვეცილებინე კულტურის ცენტრიდან. სამისო რამდენიმე მიზეზი არსებობდა. პანდემიის პერიოდში ჩვენ სამინისტრომ შეგვიმცირა დაფინანსება. და მაშინ ბატონმა რევაზ მაისურაძემ დახმარების ნაცვლად მირჩია, რომ თანამშრომლები გამეშვა რამდენიმე თვით უხელფასო შვებულებაში, ან შემემცირებინა ისინი. რასაკვირველია, პრინციპულად ვერ დავეთანხმებოდი ამას. შემდეგი მიზეზი გახლავთ არჩევნები, რომელშიც მე მხარი დაუჭირე არა თავმჯდომარის ფავორიტ, ამჟამინდელ თავმჯდომარეს სოფი კოხუციშვილს, რომელიც ჩემი მოწაფე იყო, არამედ მეორე ჩემს მოწაფეს, ნანა ბრეგვაძეს, რომელიც არ სურდა თავმჯდომარედ ბატონ მაისურაძეს. უსინათლოთა კავშირის განგეობამ მე გამათავისუფლა 28 იანვარს და იმის ნაცვლად, რომ სხდომაზე დავებარებინე, ეს გამაგებინა ფეისბუქით, რაც არის ნამდვილად უხერხული, სამარცხვინო, სამწუხარო ფაქტი. სხდომაზე არ დამიბარეს არც მეორე თვეს, თებერვლის ბოლოს, როდესაც შეითითხნა აქტი ჩემ წინააღმდეგ, თითქოს მე მივითვისე შემოწირულების თანხა. რომ დავებარებინე, რასაკვირველია, მე უპასუხებდი მათ, რომ აღნიშნული თანხა დევს კულტურის ცენტრის ანგარიშზე და მათ შეეძლოთ ეს შემოწმებინათ 2022 წლის იანვარ-თებერვლის ამონაწერით. განგებ გააკეთეს ეს, რომ ეჭვის ობიექტი ყოფილიყავი მთელი ამ თვეების განმავლობაში. არც დამფუძნებელს და არც დამსაქმებელს არ უნდა ეძლეოდეს იმის საშუალება, რომ სამართლებრივი საფუძვლის გარეშე თავისი ნებასურვილისამებრ გაათავისუფლოს ადამიანი დაკავებული პოზიციიდან. აქ ჩვენთანაც დამფუძნებელს ნება მიეცა ხელმძღვანელ პოზიციაზე დანიშნული პირი თავისი შეხედულებისამებრ გაეთავისუფლებინა ყოველგვარი გაფრთხილებისა და სამართლებრივი საფუძვლის გარეშე. ჩვენი არეალი დასაქმების კიდევ უფრო შეზღუდულია. იმის ნაცვლად, რომ საქართველოს უსინათლოთა კავშირი ასაქმებდეს ჩვენი მდგომარეობის ადამიანებს და ხელს უწყობდეს მათ, პირიქით ხდება. ჩვენ 13 ადამიანი და მათ შორის 8 უსინათლო გაგვათავისუფლეს ყოველგვარი სამართლებრივი საფუძვლის გარეშე.